გამარჯობა მეგობრებო, დაგიბრუნდით ყოველ კვირეული საფონდო ბირჟის მიმოხილვით გალტენ თაგარტის YouTube არხზე. წინა კვირაში მსოფლიოს უმსხვილესმა ტექნოლოგიურმა კომპანიებმა თავიანთი მეორე კვარტლის შედეგები გამოაცხადეს და დღეს სწორედ ვისაუბრებ კომპანია Alphabet-ის, Microsoft-ისა და Meta-ს კვარტალურ შედეგებზე და თუ რა გავლენა იქონია ამ შედეგებმა მათი აქციების ფასის ცვლილებაზე. დავიწყოთ ალფაბეტით, Google-ის დედაკომპანიით, რომელმაც შესანიშნავი შედეგები დააფიქსირა მეორე კვარტალში. მიუხედავად იმისა, რომ ციფრულ სარეკლამო ბაზარზე კომპანიას გამოწვევები ჰქონდა, ასევე არსებობდა შფოთვები თუ როგორ ჩაანაცვლებდა AI ჩატბოტი ტრადიციულ საძიებო სისტემას, ამის მიუხედავად კომპანიამ დაახლოებით 7%-იანი ზრდა დააფიქსირა თავის შემოსავლებში და დაახლოებით $64.6 მილიარდს მიაღწია. სარეკლამო მიმართულებაში შემოსავლები სულ რაღაც 3.3%-ით იყო გაზრდილი მეორე კვარტალში, თუმცა პირველ კვარტალთან მიმართებაში ესეც საკმაოდ კარგი შედეგი არის. ასევე გაზრდილი არის Google-ის, YouTube-ისა და Cloud-ის მიმართულებების შემოსავლებიც და თან აღსაღნიშნი ფაქტი ის არის, რომ ბოლო პერიოდში ხარჯების მზარდი ტემპიც შეჩერებული არის. ეს ნიუსები ინვესტორებმა საკმაოდ კარგად მიიღეს და წინა კვირაში რომ გადავხედოთ Google-ის აქციებს, ვხედავთ, რომ ფლოებით 9%-ით არის გაზრდილი, ხოლო წლის დასაწყისიდან დღემდე კომპანია თითქმის 50%-იან ზრდას აფიქსირებს. გადავიდეთ მეორე ნიუსზე, კომპანია Microsoft-მა მეორე კვარტალში მოსალოდნელზე დაბალი შედეგები დააფიქსირა. ეს კლება კი იმით იყო გამოწვეული, რომ კომპანია საკმაოდ დიდ ხარჯებს გასწევს AI ინფრასტრუქტურის მოსაწყობად თავისი დეველოპერული სერვისებისთვის და ასევე აპლიკაციებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ უდავარო AI ადრე თუ გვიან კომპანიას აუცილებლად მოუტანს წარმატებას, სამწუხაროდ შემოსავლებში ეს ყველაფერი მყისიერად ვერ აისახება. მაგალითისთვის, რომ ავიღოთ Microsoft 365-ის AI ასისტენტი Copilot, რომელიც ერთ ადამიანზე თვეში $30 ეღირება, დაახლოებით შემოსავლებზე ზეგავლენას მხოლოდ 2024 წლის მეორე ნახევარში მოახდენს. მიუხედავად ამისა, ანალიტიკოსები მაინც ოპტიმისტურად არიან განწყობილი Microsoft-ის სტოკის მიმართ და ისევ AI ლიდერად მიიჩნევენ ტექნოლოგიურ სტოკებში. თვითონ ნიუსმა როგორი გავლენა მოახდინა აქციების ფასზე, შეგვიძლია გრაფიკზეც ვნახოთ. ბოლო კვირის განმავლობაში კომპანიის აქციები ჯამში 2%-ით არის შემცირებული, ხოლო წლის დასაწყისიდან დღემდე Microsoft-ი მაინც მზარდი არის და 50%-იან ზრდას აფიქსირებს. გადავიდეთ ბოლო ნიუსზე, კომპანია Meta პლატფორმსმა, Instagram-ისა და Facebook-ის მშობელმა კომპანიამ შესანიშნავი შედეგები დააფიქსირა მეორე კვარტალში. მათ გადააჭარბეს ანალიტიკოსების მოლოდინს, შემოსავლები დაახლოებით 32 მილიარდი დააფიქსირეს, ასევე სარეკლამო მიმართულებაში შემოსავლები 31.5 მილიარდი იყო. განსაკუთრებულად კარგი პერფორმანსი კომპანიას ჰქონდა აზიისა და წყნარი ოკეანის ბაზარზე, თუმცა უნდა აღინიშნოს ისიც, რომ Meta-ს VR განყოფილებამ Reality Labs-მა გამოაცხადა, რომ იმაზე დიდი ზარალი ჰქონდათ, ვიდრე ელოდებოდნენ მეორე კვარტალში. ეს ყველაფერი კი იმითი იყო გამოწვეული, რომ კომპანიამ საკმაოდ დიდი ინვესტიციები გააკეთა აუგმენტურ და ვირტუალურ რეალობის პროექტებში. თუმცა Meta მიზნად ისახავს, რომ VR მიმართულებაში დიდი კონკურენციის მიუხედავად მაინც ბაზრის ლიდერობა მოიპოვოს და საკმაოდ დარწმუნებული არის თავის ახალ პროდუქტში Meta Quest 3 ყურსასმენებში, რომელიც სულ მალე დაილონჩება. ასევე Meta პლატფორმაში ელოდებიან და მზადარიან იმისთვის, რომ კომპანიას უფრო გაზრდილი ხარჯები ექნება, იქიდან გამომდინარე, რომ ისინი აქტიურად ცდილობენ ხელოვნური ინტელექტის გამოყენებას და ჩაინტეგრირებას თავიანთ პროდუქტებში. თვითონ ამ ნიუსმა როგორი ზეგავლენა იქონია აქციების ფასზე, შეგვიძლია გრაფიკზეც ვნახოთ. ბოლო კვირის განმავლობაში კომპანია Meta-ს აქციები 10%-ით არის გაზრდილი, წლის დასაწყისიდან დღემდე კი, რომ შევხედოთ, კომპანიას საოცარი პერფორმანსი აქვს და 161%-იან ზრდას აფიქსირებს. გადავიდეთ კვირის ETF-ის რუბრიკაზე. დღეს შეგირჩიეთ საკმაოდ საინტერესო ARK FinTech Innovation ETF, რომელიც ARKF ტიკერით შეგიძლიათ მოძებნოთ Mobile Bank-ის ინვესტიციებში. ETF-ს მართავს ARK Invest ფონდი, რომელიც ფოკუსირებული არის კომპანიებზე, რომლებიც ცდილობენ ანერგონ ახალი ტექნოლოგიური ინოვაციები FinTech მიმართულებაში. თვითონ ARKF ETF-ი ინვესტირებას ახდენს კომპანიებში, რომლებიც მონაწილეობენ მობილურ გადახდებში, ელექტრონულ საფულეებში, ბლოკჩეინ მიმართულებაში და სხვა მსგავს ინოვაციურ ტექნოლოგიებში და ჰოლდინგებსაც რომ გადავხედოთ, ისეთ კომპანიებს შევხვდებით, როგორებიც არის მაგალითად Shopify, Coinbase, Robinhood და ასე შემდეგ. ინოვაციური ტექნოლოგიების დანერგვაში რა თქმა უნდა დიდწილად მონაწილეობს ხელოვნური ინტელექტი და გავსი სიახლეების დანერგვა ამ მიმართულებაში გამოიწვევს ამ ინდუსტრიის ახალ ლეველზე გადაყვანას. თვითონ ARKF-ის პერფორმანს რომ შევხედოთ გრაფიკზე, დავინახავთ, რომ წლის დასაწყისიდან დღემდე ETF-ს საკმაოდ კარგი პერფორმანსი აქვს, დაახლოებით 77%-იან ზრდას აფიქსირებს. ასევე
ასევე მაქსიმალურ გრაფიკზეც თუ შევხედავთ, ნახავთ რომ ETF-ი თავის მაქსიმუმზე 2021 წლის თებერვალში იყო და მას შემდეგ ჯერჯერობით 62%-ით უკან არის. შესაბამისად, შესაძლოა კარგი დროც იყოს ETF-ში ინვესტირებისთვის. და ბოლოს გადავიდეთ კომენტარზე. ჩვენი მომხმარებელი ნიკა გვეკითხება, როგორ შევიძინო ETF-ი? ETF-ის შეძენა საკმაოდ მარტივია. ჯერ ვინც არ იცით, გაგახსენებთ რომ ETF-ი ეს არის ეგრეთ წოდებული აქციების კალათა, ანუ რამდენიმე კომპანიის წილს აერთიანებს და გიქმნით უფრო დივერსიფიცირებულ პორტფელს. თვითონ ETF-ის შეძენას რაც შეეხება, საკმაოდ მარტივი არის. თუ თქვენ ფლობთ საქართველოს ბანკის მობილბანკში ინვესტიციების ანგარიშს, შეგიძლიათ რომ საძიებო ველში მარტივად შეიყვანოთ ETF-ის ტიკერი, გადახვიდეთ ETF-ის გვერდზე და შემდეგ ღილაკი ყიდვით, შეგიძლიათ რომ შეიძინოთ ETF-ები. თუ თქვენ არ იცით რომელი ETF-ის ყიდვა გსურთ, შეგიძლიათ რომ პირდაპირ ETF ინიციალები შეიყვანოთ საძიებო ველში და მსგავსად თქვენ გამოფილტრავთ იმ ფინანსურ ინსტრუმენტებს, რომლებიც გაინტერესებთ. დღეისათვის სულ ეს იყო. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. არ დაგავიწყდეთ ჩვენი YouTube არხის გამოწერა, რომ არ გამოგჩეთ საფონდო ბირჟის მიმოხილვები და აუცილებლად დაგვიკომენტარეთ თუ რაიმე კითხვა გექნებათ და ვეცდებით რომ შემდეგ ვიდეოში გაქცეთ პასუხი.